იყო ჩემი 6 თვიანი შესვენების შემდეგ. დავიწყეთ OnDef 2.0-ის პროექტი, ჩემი დეპოზიტი 2 დოლარი დაგიხსნით, ვეიპაკეტებს ახლა და მაშინ გავამუშავებთ. 4-დან 180%-მდე ვიბერცი არის 9%, 180-დან 1800-მდე 10%, 1800-დან 5000-მდე 11% და უკვე ზემოთ და ზემოთ მიდის, იმატებს თითო პროცენტი და VIP აქცია არის 10%, რომელიც 200 000-დან 2 მილიონამდე გვაძლევს 40%-ს დეპოზიტის სახით. ასევე აქ არის გუნდის გამომუშავება, ანუ ერთჯერადი ბონუსები, 13%-ია level 1-დან, 2%-ია level 2-დან და level 3-დან 1%. ეს არის ჩემი გუნდი, ოთხი წევრი, 10 დოლარი დატანა ერთმა წევრმა და მივიღე შემოსავალი დოლარი და 30 ცენტი. და გუშინ გაიტანა შემდეგ ამ წევრმა. აქ მაქვს ასევე ჩემი გატანები. ოთხი გატანა, ეს არის weekly salary, ანუ ყოველკვირეული სალარი, ანუ ხელფასი 1000-დან 10000 დოლარამდე 1%, 1000 დოლარზე მაგალითად 100 დოლარს მიიღებთ ყოველ კვირაში, თუ იქნება თქვენი გუნდის დატენვა. 50000-დან უკვე 100000 დოლარამდე 3%-ს და 5% 100000-დან 500000 დოლარამდე, ანუ 100000-ზე მიიღებთ 5000 დოლარს, 500000-ზე კი დაახლოებით 25000 დოლარი უწევს. ესაა ჩემი mining pool-ი. აქ მაქვს მიღებული 2.3 დოლარი და ვისაც სურვილი გაქვთ, bio-ში არის ჩემი ლინკი, შემომიერთით და კითხვების როგორ შევიტანოთ დეპოზიტი და როგორ გავაკეთოთ გატანები, ყველაფერს აგიხსნით ამის შესახებ მე..